ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში გიორგი ნიკოლაძის სახელობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი დაფუძნდა. ცენტრს ამავე უნივერსიტეტის პროფესორი, მეცნიერებათა აკადემიის წევრი ალექსანდრე მესხი უხელმძღვანელებს. გიორგი ნიკოლაძის სახელობის სამეცნიერო-კვლევით ცენტრში ახალგაზრდა მკვლევარები და სტუდენტები ინოვაციური იდეების გარშემო გაერთიანდებიან, ჩაერთვებიან STEM კვლევით პროექტებსა და საერთაშორისო ფორუმებში. ცენტრის მიზანი საერთაშორისო კვლევით ცენტრებთან ერთად სამეცნიერო ღონისძიებების ორგანიზება, ახალგაზრდა მეცნიერების პროფესიული განვითარების მხარდაჭერა, კვლევით პროექტებში მათი ჩართულობის ზრდა და უნივერსიტეტის სამეცნიერო-კვლევითი შესაძლებლობების პოპულარიზაცია. ცენტრი საშუალებას მისცემს როგორც ჩვენ სტუდენტებს, ისევე ჩვენს პროფესურას, ასევე რა თქმა უნდა მოწვეულ უცხოელ პროფესურას ჩაერთოს საერთაშორისო კვლევით ამოცანებში და ასევე ეს ძალიან სასარგებლო იქნება ჩვენ უნივერსიტეტისთვის, რომ გახდეს საერთაშორისო სამეცნიერო ოჯახის წევრი. ძირითადი მიზანია შესრულდეს მრავალფუნქციური კვლევები, მრავალდისციპლინური კვლევები, ჩართული იყვნენ ახალგაზრდები ახალ სამეცნიერო პროექტებში, გაიზარდოს უნივერსიტეტის საერთაშორისო ცნობადობა.